დაბრუნდით პირდაპირ ეთერში. ჩვენი გასვლის პირველი ორი ბლოკის თემა ფერები იყო და მე ვფიქრობ ადამიანი, რომელზეც ახლა ვისაუბრებთ, ძალიან ბევრ ფერს ქმნიდა ქართულ ეკრანზე. დღეს დოდო აბაშიძე შეუსრულდებოდა 90 წელი და ჩვენ დღეს ამ უდიდეს ადამიანს გავიხსენებთ და ძალიან მეამაყება წარმოგიდგენთ ჩვენ სტუმრებს. რეჟისორი ბატონი ელდარ შენგელაია, დოდო აბაშიძის შვილიშვილები არიან ჩვენთან, ნუცა და დათუნა აბაშიძეები და ასევე რეჟისორი ბატონი გუგული მგელაძე. დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმრები. მე ვფიქრობ, ძალიან ისეთი თბილი ბლოკი გამოგვივა გადაცემის. სანამ ბატონ დოდოზე დავიწყებ საუბარს, რომელიც იყო არაჩვეულებრივი პიროვნება, საოცრად განათლებული ადამიანი და აი ესეთი კომედიური სახეების შექმნა ეკრანზე, როგორც მამაჩემი, რომელიც მისი მეგობარი იყო, ამბობდა, რომ ძალიან დიდი ტრაგიკოსი დაიკარგა მისი სახეთო, იმიტომ რომ სულ რაღაცა მაინც გარკვეულ ერთ ფერში მუშაობდა. მაგრამ სანამ დავით სიუჟეტს ვაჩვენებ ჩვენ მაყურებელს, მე ერთი რაღაცა მინდა ვთქვა და მიულოცო ბატონ ელდარს, მაგრამ ჩვენ ეს ამბავი ბევრად უფრო ადრე ვიცოდით, იმიტომ რომ თაკო ტატიშვილმა გარკვეული პერიოდის წინ თქვა, რომ რაღაც სექცია კლასიკა არსებობს ესეთი კანის ფესტივალზე, სადაც იგი მუშაობდა, რაზეც მუშაობდა და აი ახლა ბატონ ელდარი წავა კანის ფესტივალზე და ეს არის ძალიან დიდი ჯილდო, იმიტომ რომ აი სექცია კლასიკა აი გენიოსებს მასპინძლობს და იქნება თქვენი ფილმი „ნაჩვენები ცისფერი მთები“ და როგორც ვიცით სერგო ფარაჯანოვის პროწეული სფერი ესე არის, ხო? არა, იქ საერთოდ 12 ფილმია, მაგრამ ამაც შორის არის საქართველოდან ეს ორი ფილმი. ეს ორი ფილმი არის, ხო? და ეს არის ძალიან ძალიან დიდი ჯილდო და ძალიან გასახარი ამბავი, რომ გილოცავთ და ძალიან. ნუ მე გენიოსი არა ვარ, მე ნორმალური რეჟისორი ვარ. გენიოსი იყო ფელინი და ბერგმანი და ჩაპლინი ცოტა. ცოტა, ოდნა. კი, მაგრამ ფელინის ცხოვრებაში მაინდამაინც არ აღიარებდნენ გენიოსად, ისე რომ ეს კიდე საკამათოვანი მადით ყველა დრო აკეთებს ამას. თქვენი და თქვათ რომ მე ყველაფერი წინა მაქვს. რა თქმა უნდა. დიახ, და ყველა მერცად გავიხსენებს ბატონი დოდოს როლები. დავით აბაშიძე, თუმცა მას მთელი საქართველო დოდო აბაშიძის სახელით იცნობს, მსახიობი, რომელსაც თამამად შეიძლება უწოდოთ ლეგენდა. ის თბილისში 90 წლის წინ დაიბადა. 1 მაისი დოდო აბაშიძის იუბილეა. მსახიობების ოჯახში გაზრდილბით სხვა პროფესიაზე არც არასდროს უოცნებია. თეატრმა ბავშვობიდან გაიტაცა. მეგობრებთან ერთად ხშირად გავდა წარმოდგენებს ეზოში და მაყურებელიც ბევრი ყავდა. გამორჩეული გარეგნობითა და ტალანტით ყურადღება თეატრალურ ინსტიტუტში სწავლის დროს მიიქცია. მარჯანიშვილის სახელობის სტიპენდიაც დაიმსახურა და ლექტორების აღიარებაც მოიპოვა. ბევრი თვლიდა, რომ დოდოს თეატრში ბწყინვალე კარიერა ელოდა. უნივერსიტეტის დასრულებისთანავე კი რუსთაველის თეატრის დასში ჩაეწერა. სცენაზე განსახიერებული რამდენიმე როლიდან კი ყველაზე გამორჩეული ყაჩაღებში თამაში იყო, როლი რომელსაც მანამდე დოდოს მამა ბანო აბაშიძე თამაშობდა. დოდოს მამა რეპრესიების დროს დახვრიტეს. მსახიობმა როლის სათამაშოდ მამის სასცენო კოსტიუმის ჩაცმა გადაწყვიტა. მასზე კი ბანო აბაშიძის ინიციალები იყო ამოტვიფრული. როგორც ამბობენ, დოდოს უჭირდა ტექსტების დამახსოვრება. სწორედ ამიტომ თქვა ალბათ ბევრისთვის საოცნებო, ოიდიპოსის როლზე უარი და თეატრიდან წამოვიდა. მოგვიანებით კი ამბობდა, ოიდიპოსის როლს ვერასდროს დავიმახსოვრებდიო. სულ მალე კი თეატრის სცენიდან კინოსტუდიაში და გადასაღებ მოედანზე გადაინაცვლა. დოდო აბაშიძის დებიუტი კინოში 1994 წელს ჭრიჭინათი შედგა. მაინც ცეცხლი გეკიდება და წყალი ჩააგროვ, ვიყავი, ვიყავი, მოგიხდება. წყალში ვგავარ და ცეცხლი მიკიდია, ფაზა მაყურებელმა მალევე აიტაცა. კეთილი და უზომოდ შეყვარებული ბიჭიკოს როლმა დოდო აბაშიძეს პოპულარობა და ხალხის განსაკუთრებული სიყვარული მოუტანა. პირველი როლისა და წარმატების შემდეგ დოდოს უამრავ ფილმში იწოდნენ. მთავარ როლებთან ერთად არც მეორე ხარისხოვანი პერსონაჟების განსახიერებაზე ამბობდა უარს და ყველგან გამორჩეულ და იკონურ სახეს ქმნიდა. მას შეეძლო ეთამაშა გულუბრყვილო და ერთგული მეგობარი კომედიაში „უდიპლომო სასიძო“. მის შემოქმედებაში კომედიებს დრამატული როლები ცვლიდა. იყო აბდუშაჰილი ბაშიაჩუქში. პარტნიორობას უწევდა ქართული კინოს ლეგენდებს, თუმცა კინოში მისვლიდან რამდენიმე წელიწადში თავად იქცა ლეგენდა და ყველა რეჟისორის საოცნებო მსახიობად. ითანამშრომლა ოთარიო სელიანთან გიორგოვის თვეში, გიორგი შენგელაიასთან, ლანა ღოღობერიძესთან, გიორგი დანელიასთან. ნუ იქნება ოღონდ ბუნტი. Ну и хлеба охот пункти. Ну и хлеба он бунти. Ну
იქნება ოღონდ ბუნდი. ეს სიტყვები კი კორუმპირებულ პრისტავ პოლიციის უპროსეკუთნის ფილმიდან ვერისუბნის მელოდიები. შექმნა არქიპო სეთურის სახე ქართულ კინოში. ვთვად და მივერსი სპირიდონა დოკლაპიას, რომ ვაძლევ იმაზე მეტი. კიდევ მეტი მომდება და რომ აღარ ექნება, მაშინ გაუბედურდება. მეზობლებისა და ოჯახის წევრების დაცინვის მიუხედავად, ფეხბურთზე უზომოდ შეყვარებული და დამარცხებისგან ატირებული ენთუზიასტი ფეხბურთელი, იასონი განასახიერა ფილმში პირველი მერცხალი. სამშობლოს მონატრება და ნოსტალგია იდეალურად განასახიერა ფილმში ფესვები. ეს კვაცო არ გაიქცა თავიდან. შეისტარა მეცნიერი მეორე არ იქნება ქვეყანას. უსაქმური ყვარყვარე რევოლუციის გმირი ხდება თვითმარქვია მედროვე, რომელიც ხალხს დემოკრატიასა და ახალ ქვეყანას პირდება, მოაზროვნებს ციხეში ჩასმით უმკლავდება. საბოლოოდ კი თავად ხდება საკუთარი რეჟიმის მსხვერპლი. ყვარყვარე მედროვე ხელისუფლების სიმბოლოა, როლი რომელიც დოდო აბაშიძის კარიერაში ერთ-ერთი გამორჩეულია. სოსანა მწყემსია, რომელიც დიდ მწვანე ველზე ცხოვრობს, თუმცა ჭაბურღილის აღმოჩენის შემდეგ მის ცხოვრებაში ყველაფერი იცვლება. სიახლეებისა და ტრადიციების დარღვევას მწყემსი ვერ ეგუება. ირევა მისი პირადი ცხოვრებაც. სოსანა ვეღარ ახერხებს წინაპრების გზაზე სიარულს. დიდი მწვანე ველი არის ერთი კაცის ტრაგედია. ისტორია იმაზე, თუ როგორ ცვლის ცივილიზაცია მათ, ვინც სიახლეებისთვის ჯერ არ არის მზად. ორ შაბათ? ორი. ესე იგი, სპექტაკლი არ მაქვს. სამაგიეროდ მაქვს იდეა. არ გვაქვს სპექტაკლი, მაგრამ გვაქვს იდეა. ეს სიტყვები კი დოდო აბაშიძის კიდევ ერთ გამორჩეულ პერსონაჟს, ქეიფის მოყვარულ დარდიმანს მსახიობს ეკუთვნის ფილმიდან არაჩვეულებრივი გამოფენა. თუ არ ქონდა გადაღება, ქეიფი მართლაც უყვარდა. მისი და სასმელის სიყვარულზე კი ლეგენდებს ყვებოდნენ, თუმცა თავად ამბობდა, რომ ეს მხოლოდ მითები იყო. კინომ დოდო აბაშიძე საყვარელი ქალიც აპოვნინა. ლევან ხოტივარის ფილმის მე ვიტყვი სიმართლის გადაღებებზე დოდომ მარინა ახვლედიანი გაიცნო. მეგობრობა სიყვარულში გადაიზარდა და მათ იქორწინეს. ახვლედიანების ოჯახისთვის კი სახელგანთქმული მოქეიფე და ჩხუბისთავი დოდო აბაშიძე მიუღებელი სიძე იყო. თანაცხოვრებიდან რამდენიმე წელიწადში მარინა ახვლედიანი და დოდო აბაშიძე დაშორდნენ კიდეც. დოდო აბაშიძე 52 ფილმში გადაიღეს, აქედან 12-ში მთავარი როლი შეასრულა. ბედი რეჟისურაში სცადა და ამბავი სურამის ციხისა და აშუღ ყარიბი გადაიღო. ხალხს ფიქრო. სიცოცხლის ბოლო წლებში წუხდა და ნანობდა იმას, რომ თეატრიდან წამოვიდა. ხელახლა გადაიკითხა შექსპირის ტრაგედიები და ოცნებობდა ოტელოს ან მეფე რიჩარდის როლზე. თუმცა დოდო აბაშიძეს ოცნების ასრულება არ დასცალდა. ის 65 წლის ასაკში გარდაიცვალა. არაჩვეულებრივი სიუჟეტი იყო და მართლაც იცით რა, ადამიანი რო წავა ცხოვრებიდან, მე უფრო სხვანაირად აფასებ და სხვანაირად უყურებ ამას ყველაფერს და სხვანაირი ბევრად უკეთესი გეჩვენება კი არა ხდება. და ყოველთვის ესე არ არის, იცით, ზოგი მიდის და იკარგება და გავიწყდება და ზოგს უფრო ფასიედება. და ბატონი დოდო თვითონ ძალიან მოკრძალებული ადამიანი იყო და ძალიან დიდი ბუნების ღრმა განათლების და მე მახსოვს, რომ თურმე მამაჩემი ეხოწებოდა გამაგებიერისთვის წამოხვედი რუსთაველის თეატრიდან და ისე წავიდა, არ თქვა, რაღაცა ტკივილი წამოვიდა, თორე მართლა ის კი არ იყო, რომ ტექსტს ვერ იმახსოვრდა, სასაცილოა ეხლა ამაზე საუბარიც კი. აი რაღაცნაირად უთქმელი კაცი იყო და იყო მარტო აი ფერვერკი, რაც ჩვენ ვიცით, რაც გვახსოვს და რაც გადმოდის ეკრანიდან და ეხლა გთხოვთ თქვენ ბატონო ელდარ, გადაგაცოთ თქვენი ისე. არ დავარგო, ჯერ გუგული მიდაპარაკოს. ცოტა უფროსი ადამიანი მე. ცოტა. ხო, ესე იგი კი ბატონო, გეტყვით. დოდო შეიძლება გაუთავებლივ ლაპარაკი. იმიტომ რომ ესეთ პიროვნება იყო, ძალიან დიდ დიაპაზონის პიროვნება იყო. თბილისში რო გამოეგზავნა ვინმეს დეპეშა ან წერილი და დაეწერა თბილისი დოდო აბაშიძეს. დოდო მიიღებდა ამ წერილს. აი ამ ხელა პოპულარობა ჰქონდა. საოცრად პოპულარული ადამიანი იყო.
ხო და რაც შეეხება უთქმელობას, ნამდვილად უთქმელი კაცი იყო, იმიტომ რომ ფესვებს რო ვიღებდით პარიზში, იქ იყო იქ არის ესეთი ცოტი მანქანით რომ მიდია შვილიშვილთან ერთად. არაო კაცო, ასეთ მოწვევაში მე როგორ ჩავშდებიო დოდო თქო. არავითარ ნუ რამდენივე ხვეწეთ ერთი უკვე ჩადის მზე. დოდო ვიღუპებით. არავითარ აბიკო მაისურაძეს ოპერატორს ყავდა ასისტენტი სომეხი ერთი პეტერეტერისკენ მივიდა. დოდოჯან არ აქვს ხვენიან სამშობლოზე ფილმს ვიღებ და შენ უარს იძახი გადაღებაზე. როგორ უნდა დაუბრუნდე თბილისში ამდენი ხალხი დაუჯერა, ჩაჯდა. თურმე, აი შეხედეთ. თუ ნახავთ კიდე მოგიხდებათ ფილმის ნახვა, აციტრებულია. წნევა ქონდა არავისთვის არ უთხარს. და მანქანა დადის ნელა. ნელა მოძრაობს და ნელა ვერ ცეტო, რა უნდა უთხრა, კაცო ის მოძრაობა იყო მართლა ესე იგი. ხო და აი ესეთი კაცი იყო და საწვეს პრემიერას ვერ დაესრო. იმ წლების მერე გავიდა, იმ გადაღების მერე გავიდა სულ ორი სამი კვირა და საოცარი ამბავი მოხდა კაცო კინოსახლში, თქვენთან რო გადიოდა ფილმი და აი ზუსტად ის ეპიზოდი რო გადიოდა, როცა ეს კვდება და შვილიშვილს უხმობს, მაშინ დოდო ლეჩკომისიაში კვდებოდა იგივე ავანტყოფით. ზუსტად სისხლი ჩაიქცა 35 წლის, ხო? აბა. ასე გვეგონა, რო ხნიერი იგი არა. ეხლა მე ვარ 100 წლის ხვდები 14 წელიწადში. ხო ხვდები? აა გადაგიხდით. აკ. აი აა გადაგიხდით, პირობას გაძლევთ. ახლა იცი რო არ იქნება გადასახდი. არა, აი არ არის არაფერი არის. ბატონო, ასაგლასი. ვაბადიეთ რო ხო ესეთი ამბავია. ესე უამრავი რაღაცა, აი მაგალითად ცუდი დრამატურგის მოყოლას გავს, ხო დაწერილს გავს, რასაც ახლა მოყვები ძალიან მოკლედ. ზამთარი, თბილისი, ხალხია უამრავი, ხალხია ხიძე. მეორე დღეს გაზეთი უცხება რომ ამ ხიდიდან გადახდა კაცი თავის მოკლის ნიშნის ზამთარია და სახიობმა რომლის გვარია აბაშიძე სახელი დოდო გადახდა და გადაარჩინა. ხო აბაშიძე სიტყვა უთქვია, არასდროს არაფერი არ უთქვია. არა არა არასდროს, ეს საოცრება იყო, საოცრება იყო. მერე იყო ძალიან გულუხვი, ისეთი გულუხვი იყო საოცარი. ამერიკაში რო წასულიყავი და რეზუსტაბუკაშვილი შეხვდა, მე ვუთხარი ამერიკაში, მაგრამ რა 2000 უნდოდა თო 2500 სათქოდა. ეხლა რეჟისორები როგორ ცხოვრობდით შენ? მაგრამ ძაგარგადით ხელფასთან ხელფასად და ვალებით. ხო და ხო ესეო, ხო ვერწახვალ, ვერწახვალ. ხო წამოვედი სახში, მირეკავს ქალი, ქალბატონი, დედამისი. ეს საოცარი. ნინო, ნინო, კარგი. და დედარი რო საოცარი, ნუ აღარ მეორდებია. სად გაქრა ეს ხალხი? სად აღარ არიან, ხო? მირეკავს მოდიო დოდო, საქმე აქვს, მივედი კონვერტს მაძლევსეს შენო. რა არის მეთქი და? ამერიკაში ხომ მიდიხარო? ხო და წაიღეო. იყიდე ბილეთი. ბილეთი კი არა, გადაიხადე. აი. ესეთი. და მე ვთქვა რა ჩამოგიტანოვე? რა ერთი სარუჩკა და გეტყვი სადიყიდო, აი ის ისო იყიდება, ხო გადაგდებული სიმე 1 დოლარად იყიდე. მე არა, მაინც იქ ბონდო იყო საოცარი კაცი ამერიკაში. ბონდო კეკელია. შენიცი. ხო და ამ კეკელიასთან რომ მივედით სტუმრად, გვითხრა რომ ისეთ ბატი ვიქცო, რაც ჩამოგიტანოთ მეთქი და რა უნდა ჩამომიტანოთ, რაც უნდა ჩამომიტანოთ, ყველაფერი მაქო და რისი ჩამოტანაც მე მე და იმას ვერ ჩამომიტანთ. ნუ საქართველოს ვინ ჩაუტანდა? ბატონ დოდო, მოასწროთ დროს ამ პირველი მოგონება, რაც გიჭირდებათ ბატონ დოდოს. მე დედა ნინო საერთოდ ომის მერე ძალიან ჭირდა და მსახიობები აკეთებდნენ ბრიგადებს.
და იქ დადიოდნენ რაიონებში, ხო, და დედაჩემი კითხულობდა ლექსებს უმეტესად ბარათაშვილს და სხვები უკრავდნენ, ცეკვავდნენ და დედანინო იყო, ნუ ეხა მენეჯერი და მაშინ დირექტორი იყო ამის. სახში რომ მოდიოდა დოდო არ მენახა და ლაპარაკი იყო რაღაცა დედანინა სულ წუხდა რომ დედას ეუბნებოდა ჩხუბობსო სულ და რა ვიცი რა ვქნაო და რაღაცა და ეხლა ერთ დღეს მე დავდიოდი პიონის სასახლეში გეოგრაფიულ კალათბურთს თამაშობდი მიხეილ კეკელიძესთან და ალპინისტური მასში დავდიოდა ერთხელ გამოვედი და ზის ხუთი ბიჭი კაცი ხუთი კაცი ზის ხადა ხო და გამოერა ვიღაცა დოდო არ მინახეა და გამოერა ესეთი თითოეული არაჩოლებრივი საროჩკა ეცა და ჩანდა რომ აი კუნთები აქვს არაჩოლებრივი და იმათ მეტყობა შეაგინეს და ერთ წუთში ეს ხუთი სხვათაშორის მაშინ არ ჩხუბობდნენ აი ესე ჩხუბობდნენ რა გაშლილი ხელი ხო გაშლილი ხელი და ხუთს მოარტყა ხუთვე დაეცა და მე ვიფიქრე აი ხა მე უკვე დასული ვარ იმიტომ რომ ჩემი ნათესავია ჯერ არ ვიცნო მაგრამ რამე რო იყოს მაგას დაუძახე დედას უტელებს ყველას ნუ მე ჩვენი შეხვედრა შეხვდა უკვე თეთკარავანზე და დოდო უცინა თამაშობდა ეს ექსცენტრიულ ფილმებს და როცა დაიწყო გადაღება ძალიან იქნებოდა ხელებს და ამიტომ ავიღე ტომსიკები იმაში ჩავდეთ ქვეები მივაბით ამაზე და ნაკლებად აქნევდა რა ხო ნაკლებად ახევდა და მე მგონი ძალიან კაი როლი გააკეთა ეხა მე გეტყვით დოდო იყო ნამდვილი რაინდი ცხოვრებაში მას სულ უყვარდა თავისი მეუღლე მარინა გაშორების მერეც კი და იყო ასეთი შემთხვევა ჩვენ ვიყავით სადღაც წამიყვანა დოდომ რაღაც სუფრა იყო და ერთ კაცი ადგა და იფიქრა რომ გულს მოიგებს დოდოსი და რაღაცა ცუდი თქვა მარინას ადგა დოდო მოკიდა ამას ხელი აწიასე ის ქანაო ფეხებს აქანებს ესე არაფერი არ უთხრა დააჯინა მე აიღო ყანცი აი ეს დალე ბოლომდე მარინა სადღეზე ხო და მე რა ესე საერთოდ აი გუგული ვამბობდა ისეთ რა არის დოდო აღარ გამეორდება ეგეთი ადამიანები რაღაცა არ ვიცი შეიძლება იყოს სხვანაირი კარგი ადამიანები ნიჭიერები მაგრამ აი ესეთი გულუხვი ასეთი კეთილი ასეთი ნიჭიერი ტიტანე ვერსი არის არაჩოლები მე მგონი რაღაცა რა პიდაპირ გენიალური არის და საერთოდ სურათი არაჩოლებრივი და რა ვიცი მოკლედ ისიც რა არის მე ბევრი მეგობრები დავკარგე მაგრამ ყოველთვის ვიგონებ მათ და ყოველთვის ვიგონებ დოდოს იმიტომ რომ ეს არის ჩემთვის უსაყვარლესი ადამიანი იყო და იქნება ყოველთვის ბამუა გახსოვთ და რა გახსოვთ ფრაგმენტულად მახსოვს 5 წლის ვიყავი რო გარდაიცვალა და სულ სამი აი კადრივით მახსოვს. ერთი მახსოვს რომ უცელზე ვეჯექი იწვა უკვე მოგინათ იყო ჩავარდნენ და რაღაცას თამაშობდით, რაღაცას ერთად, აი რაღაცა ისე მახსოვს ბუნდოვნად. ერთი მახსოვს პატრიარქი იყო მოსული და უკნიდან უყურებდეს პატრიარქი დახრილი იყო და ხელი ეჭირა დოდოსი. და აი ბოლოს მახსოვს უკვე ცუდად რომ იყო რაღაცა ჩოჩქოლი იყო მის ოთახში იწვა თვითონ და ბევრი ხალხი მიდიოდა და შევძვერიან ფეხებს შორის რომ მინდოდა რომ საწოლამდე მევსულიყავი და გამომაგდეს რომ შენ გადი ესო ეს სამი რაღაცა ის მახსოვს რა კადრივით და დანარჩენ რა ვიცი ისტორიები მოყოლით მოგეცათ მშობლებისგან კი ნუ მაგალითად მე ძახდა მუცას იმიტომ რომ მე ჩემ თავს მუცას ვეძახდი ნსვერ ვამბობდი ეთყობა და გადმოცემით ვიცი რომ ჩვენ სახლში სადაც ცხოვრობდით დიდი როიალი იდგა ახლედიანების და გადაწყვიტა მამაჩემმა რომ გაეყრინდა რომ ვერ ეტეოდა სახლში ეს როიალი არ ეტეოდა და გაყიდა მამაჩემმა და დოდომ რომ დაინახა რომ როიალი სახლში არ დგას ჩემი მუცაო როიალის გარშე როგორ უნდა დარჩესო და ახალი როიალი იყიდა და ის შემოაგორა და ასე რომ უფრო დიდი რას დავარი ხო და რა ვიცი დათუნას მაგალითად დაუთხანს ეძახდა რატო მე სამწუხაროდ არ მახსოვს და ეპიზოდია ფოტო არის რაღაცა სადაც ზის ეს რაღაცა შაჰივით ეს პატარა არის და მე ბაბო ამის ეძახდნენ თუ არ ვიცი ბაბო ამის თემურხანს ეძახდნენ იმერეთში იმიტომ რომ რაღაცა თურქეთის ფრონტზე იბრძოდა ერთი პერიოდი და მაგიტა მე დიდია დაუმართო რომ ძალიან დიდი მადლობელი ვარ ზაზას რომ დიდუბეში ქალბატონინა და დოდო ერთად არიან დასაფლავებული იმიტომ რომ ამათი გაყოფა შეუძლებელი იყო და ეს რო არის ერთად ეს ძალიან კარგია ბატონო და დღეს საღამოთი საიუბილეო საღამო არის კი რუსთაველის
Ткани мистис рам рагацнерат тбили патара мосагонари шуатге мовацхвет батонгоцолис да батонал дарс гансакутребит да имедия такпатижебт киде да мохвалт асеве мхнет да ахалгазрдулат ჩვენთან да дрес кидев ერთი ძალიან сахелобани абашизис дабадебис дгеа дрес деви абашизис ромсас асеве миуцвис диди цплели картул киноши асе 90 цвис гахда да су ერთად ихтидне დევი და დოდო დაბადების და სწორედ ამიტომაც დევი აბაშიძესაც მიეძღვნება ერთი სიუჟეტი დღეს ჩვენს გადაცემაში მასაც გავიხსენებ სტუმრებს უღმესი მადლობა მადლობა თქვენ მიჩე ქრისტე ჯორი და მისი დაზარი კონსტანტინე არსაკიძის გამსახურდი ესეული ისტორია რეჟისორებმა ვახტანგ ტაბლიაშვილმა და დევი აბაშიძემ ფილმად აქციეს. დევი აბაშიძის სარეჟისორო კარიერა სწორედ ვახტანგ ტაბლიაშვილთან თანამშრომლობით იწყება. ქართველი რეჟისორი და სცენარისტი 1924 წლის 1 მაისს ხარაგაულის რაიონში დაიბადა. რეჟისორს დღეს 90 წელი უსრულდება. თავდაპირველად რეჟისორობაზე არც უფიქრია სკოლის დასრულების შემდეგ სწავლა თბილისის სამედიცინო უნივერსიტეტში განაგრძო, საიდანაც ტროცკისტის შვილის ბრალდების გამო გარიცხეს. მუშაობა სხვადასხვა თეატრსა და სახელმწიფო ანსამბლში მსახიობად დაიწყო. თეატრალური უნივერსიტეტის დამთავრების შემდეგ ქუთაისის ლადო მესხიშვილის თეატრის რეჟისორი გახდა. მოგვიანებით კი თეატრიდან კინოში გადაინაცვლა. მუშაობა ქართულ ფილმში დაიწყო. მე ახლა თქვენს გვერდით სხვა კაცმა ბატონო. ყარყარე დევი აბაშიძის კარიერაში ყველაზე გამორჩეული ნამუშევარია. კორუმპირებული მედროვე ხელისუფალი, რომელიც საკუთარი ტყუილის მსხვერპლი ხდება და იმისთვის, რომ ხალხის რისხვას გადაურჩეს, ქალის ფორმაში გადაცმული გარბის. ყარყარე სენსაციად იქცა, პერსონაჟი კი მედროვე ხელისუფლების სიმბოლოდ. დევი აბაშიძის შემოქმედება 6 სარეჟისორო ნამუშევარს აერთიანებს. იმუშავა გიორგი შენგელაიასთან ერთად ალავერდობაზე. გაუწია ასისტენტობა გუგული მგელაძეს ფილმისთვის ბოდიში თქვენგელი ციგდილი. დევი აბაშიძე 2005 წელს თბილისში გარდაიცვალა.